გამარჯობა. კიდე ერთ საინტერესო თემაზე მინდა ამ ვიდეოში გელაპარაკოთ და ესე დავარქვი ამ ვიდეოს, თუ გინდა, რომ ყველას უყვარდე. და ფრჩხილებში კრიტიკასაც აცდე. მოკლედ, თუ თქვენ ახართ ის ადამიანი, ან თუ იცნობთ ვინმეს, ვისაც ძალიან უნდა, რომ ყველას უყვარდეს და ყველას მოსწონდეს და ძალიან არ მოწონს კრიტიკა და უნდა, რომ კრიტიკას აცდეს, მოკლედ ეს ვიდეო მათთვის არის და თქვენთვის, მათი მეგობრებისთვის და ახლობლებისთვის, ხო? მოკლედ, სტივ ჯობსმა დაგვიბარაო ამბობენ ესეთი ფრაზა, რომ თუ გინდაო, რომ ყველას უყვარდეო, ლიდერი არ გახდე არავითარ შემთხვევაშიო, გახდი ნაყინის გამყიდველი. და ანუ ნაყინის გამყიდველი თუ იქნები, მაშინ ეყვარები ყველასო. თუმცა შეიძლება ნაყინის გამყიდველიც არ გამოვიდეს, იმიტომ რომ ვიღაცას ფული არ ექნება ნაყინის საყიდელი და ის მაინც გაგაკრიტიკებს და იმას მაინც არ ეყვარები, ვინც ვერ იყიდის ნაყინს, ხო? ლიდერი არიყო, რატო თქვა, ამასაც ჩაუფიქრდეთ. საქმე ის არის, რომ ლიდერები არ ფიქრობენ იმაზე, დღეს რა სიტყვის და იფიქრებს ხალხი მათ შესახებ, მათი საქციელების შესახებ. ლიდერები უფრო ფიქრობენ ხვალ და ზეგ რას მიიღებს ეს ხალხი, ხო? ქვეყნის ლიდერებზე გვაქვს თუ კომპანიის ლიდერებზე გვაქვს ლაპარაკი, თუ ოჯახის ლიდერებზე. ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ხალხს უწევს არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიღება დღეს, რაზეც იციან, რომ მიწას დააყრის ხალხი, ესე იგი, და გააკრიტიკებს, მაგრამ მაინც აკეთებენ ამას, იმიტომ რომ ხვალდაზეგ ქვეყანამ, ოჯახმა, ადამიანმა, შვილმა სასურველი შედეგი მიიღოს და ნებისმიერმა მშობელმა იცის ეს ამბავი, რომ დღევანდელ პოპულიზმზე, პოპულარობაზე ლაპარაკი შვილების თვალში შეიძლება მოკლედ გაგაფუჭებინოს გრძელვადიანი რაღაცები შენი შვილისთვის. მაგალითად, თქვენ შვილს შოკოლადი უნდა ბევრი დღეს და ძალიან ეყვარებით დღეს თუ ბევრ შოკოლადს მისცემთ, თქვენ თანამშრომლებს კიდე დასვენება უნდათ სწავლის და განვითარების მაგივრად და ძალიან ეყვარებით სულ დასვენება თუ იქნება, ხო? ეს სიყვარული კარგს არ მოგვიტანს, იმიტომ რომ ხვალდაზეგ იქნება პრობლემა, ხო? ესე იგი, თუ გინდათ, რომ ყველას უყვარდეთ, ლიდერი არ უნდა გახდეთ, უნდა გახდეთ ნაყინის გამყიდველი, ხო? ოღონდ ეგ ვთქვით, რომ ნაყინის გამყიდველზეც პრობლემაა. მერე დავფიქრდი, რომ ნაყინის გამყიდველიც თუ არ უყვარს ყველას, მაშინ მოდი ნაყინის გამჩუქებელი გავხდეთ. ანუ ავდგეთ და ნაყინი დავარიგოთ უფასოდ სრულიად, ხო? რომ ის უფულობის პრობლემა არ იყოს, ხო? მანდაც არ ეყვარებით ყველას, იცით? იმიტომ რომ ვიღაცას ბევრი მოუვა ეს თქვენი უფასო ნაყინი, გაცივდება, დაემართება რაღაცა და თქვენ დაგაბრალებენ და იტყვიან, რომ აი ეს რო დადის, ესე იგი, და უფასოდ ნაყინს რო არიგებს. ესე იგი, როგორ მდგომარეობაში ვართ, რომ სტივ ჯობსის რჩევაც არ გშველის? Ну, ლიდერები ხო არ უნდა გავხდეთ? ნაყინის გამყიდველებიც არ გშველის, გამყიდველობა და ნაყინის გამჩუქებლობაც არ გშველის, ხო? აბა რა ვქნათ. და ამაზე არის მეორე გამოთქმა, ესე იგი, აბა რა ვქნათზე. ესეთი გამოთქმა არის, რომ თუ გინდა, რომ არ გაგაკრიტიკონ, ხო? ეს ავიღოთ, როგორც თუ გინდა, რომ ყველას უყვარდე, ასე ვთქვათ, იგივეა, რაც არავინ არ გაკრიტიკებს, ყველა გაქებს, ხო? და ესე იგი, გამოთქმა ესე ჟღერს: თუ გინდა, რომ არ გაგაკრიტიკონ, არაფერი გააკეთო, არაფერი თქვა და არაფერს წარმოადგენდე. Ho? Ano, if you want to avoid critic, do nothing, say nothing and be nothing. Ho? Araperi gaaketo, araperi tkva da arapers tsarmoadgende. Ak naqinis gamqidveli ar gamodis, imetoro ragatsas aketebs, kho da ragatsas tsarmoadgens. Naqinis gamchukebelits ase. Moglet, imis tkva minda ro sva qela shemtkhovashi tken tu rames aketebt. გაგაკრიტიკებენ აუცილებლად, თუ ლიდერი ხართ, ხო, მითუმეტეს, ესე იგი, ძალიან პოპულარული იქნება თქვენი კრიტიკა კომპანიაში, იქნება თუ ოჯახში, თუ სანათესაოში, თუ ქვეყანაში, და
თუ რამეებს ამბობთ, ლაპარაკობთ და გამოხატავთ თქვენ აზრს, კრიტიკა არ აქცდება და რამეს თუ წარმოადგენთ საზოგადოებაში ან თქვენ ოჯახში, კრიტიკა არ აქცდება. სხვა ყველა შემთხვევაში კრიტიკა არის გარდაუვალი. ეხლა თქვენი გადასაწყვეტია, ასე ვთქვათ, საით წახვიდეთ, ასე ვთქვათ, წახვიდეთ იქითკენ, სადაც ყველას ეყვარებით, ჯერვე რა მოხსენით რა არის ეს ადგილი, მაგრამ აი თითქოს კრიტიკისგან თავის არიდება, რომ შენთვის ჩირკში იჯდე, არაფერს წარმოადგენდე, რომ ვინმე არ შეგამჩნიოს, არაფერს აკეთებდე, რომ ვინმე ყურადღება არ მოგაქციოს და არ გააკრიტიკოს და არაფერს ამბობდე, მით უმეტეს საჯაროდ, მოგლედ ეს სტრატეგია, ასე ვთქვათ, გადაგარჩენს კრიტიკისგან. მაგრამ რა ხეირია ესეთ ცხოვრებისგან ეს საფიქრალი. ამიტომ იცით რა გამოდის. მოდი თქვენ საქმეს მიხედეთ და გაგაკრიტიკონ. ანუ იმას კი არ ვამბობთ, რომ დავაიგნოროთ ეს კრიტიკა. მოусმინოთ, საღიაზრი გამოვიტანოთ, ვისწავლოთ იქიდან ჩემ ვიდეოებსაც აკრიტიკებენ და რა თქმა უნდა, ბევრ სხვა რამესაც ჩემთან დაკავშირებით და ეს არის ცხოვრების ნაწილი, ასე ვთქვით. თქვენ თუ გინდათ რამე გამოხვიდეთ, რამეს წარმოადგენდეთ, განვითარდეთ მით უმეტეს და ლიდერები იყოთ, მოკლედ ეს ყველა სიყვარული არაფრით არ შეგხვდებათ, სამწუხაროდ გულდასაწყვეტია, მაგრამ ასეა და შეგხვდებათ სამაგიეროდ, შეგხვდებათ ძალიან ბევრი კრიტიკა, ხო? მაგრამ ეს არის ის ფასი, რასაც იხდის ნებისმიერი ლიდერი ფართეგაგები, შეიძლება ეს ქვეყნის ლიდერი იყოს, იყოს თავის კომპანიის ლიდერი, უბნის, სოფლის ან ოჯახის ლიდერი სულაც, ხო? ეს არის ჩვენ დღევანდელი ვიდეოს შინაარსი. დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, YouTube-იც ამით ხვდება, რომელი ვიდეო მოგწონთ და ჩვენც ამით ხვდებით, რა მიმართულებით ვიმუშაოთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ არ გამოგრჩეთ მომავალი მსგავსი ვიდეოები. დროებით დაგემშვიდობებით და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.